რა ხდება საქართველო-უკრაინის ურთიერთობებში და რამდენად რეალურია ორ ქვეყანას შორის არსებული ვითარების შეცვლა. ერევანში ზელენსკი კობახიძის კომუნიკაციიდან 2 დღეში 6 მაისს უკრაინული მხარის ინიციატივით საგარეო საქმეთა მინისტრებს შორის სატელეფონო საუბარი შედგა. ოცნების საგარეო უწყების თანახმად ანდრეი სიბიჰამ და მაკა ბოჭორიშვილმა დიალოგის მნიშვნელობაზე და ამ მიმართულებით შემდგომ ნაბიჯებზე ისაუბრეს. თემასთან დაკავშირებით დღეს კომენტარი გააკეთა კახა კალაძემ. მისი თქმით, ოცნებას პოზიცია არ შეუცვლია, რაც იმას ნიშნავს, რომ გულშემატკივრობენ უკრაინელ ხალხს და მშვიდობას უსურვებენ უკრაინას. ჩვენ რა პოზიცია გქონდა უკრაინასთან მიმართებით, იგივე პოზიცია გვაქვს, ხო? ჩვენ გულშემატკივრობთ უკრაინელ ხალხს. ბევრჯერ გაგვიკეთებია განცხადება მასთან დაკავშირებით, რომ ვაკავშირებს მეგობრული ურთიერთობა და არავის არ შეამოვნებს ის, რაც უკრაინაში ხდება. თქვენ ადანაშაულებთ ზელენსკის უკრაინის ომში. ეს განცხადება მე კი არ ვადანაშაულებ. ჩვენ ხალხი რატო გვირჩევს პოლიტიკოსებს? იმიტომ რომ გავატაროთ ისეთი პოლიტიკა, რომელიც პირველ რიგში ქვეყნისთვის იქნება მნიშვნელოვანი. გადავდგათ ისეთი ნაბიჯები, რომელიც პირველ რიგში დაიცავს ქვეყნის და ხალხის ინტერესს. პრეზიდენტ ზელენსკი მივიდა პრემიერ-მინისტრთან, რა თქმა უნდა, მოусმინა. ქონდა რაღაცა საკითხები და მოусმინა პრემიერ-მინისტრმა და ჩვენ ვნახავთ. ოპოზიციაში ამბობენ, რომ იმ ქვეყანასთან ურთიერთობების აღდგენა, რომელსაც ოცნება საქართველოს ომში ჩართვის მცდელობას აბრალებდა, პრეზიდენტ ზელენსკის კი ხშირად შეურაცხმყოფელი ეპითეტებით მოიხსენიებდა, მარტივი არ იქნება. ოპოზიციის ნაწილი მიიჩნევს, რომ უკრაინასთან დიალოგის განახლება პირადად ბიძინა ივანიშვილის გადაწყვეტილება და ეს სანქციების თემას უკავშირდება. დღეს ივანიშვილის მთავარი ამოცანა ჩემი აზრით არის, რომ გაუქმდეს ის სანქციები, რაც არის მასთან მიმართებაში დაწესებული. თუ ის ჩათვლის, რომ ამის მიღწევაში დაეხმარება უკრაინასთან გაუმჯობესებული ურთიერთობები, ვფიქრობ, რომ იქნება სურვილი ივანიშვილის მხრიდანაც და შესაბამისად დავალება მის ქვეშევრდომებზე, რომ შესაბამისი ნაბიჯები გადაიდგას უკრაინულ მხარეს არასდროს არ გაუკეთებია არაფერი, რაც გააფუჭებდა ურთიერთობებს დღევანდელ ხელისუფლებასთან. პასუხისმგებლობა პოლიტიკური იმაზე, თუ სად აღმოჩნდა ეს ურთიერთობები, ეკისრება მთლიანად ივანიშვილის რეჟიმს, რომელმაც გადაწყვიტა, რომ მოსკოვის საამებლად ფაქტიურად მუდმივი თავდასხმის რეჟიმში, ასე ვთქვათ, ეწარმოებინა პოლიტიკა ზელენსკის და მისი ხელისუფლების წინააღმდეგ. რას ამბობდნენ ისინი არჩევნების წინ უკრაინაზე? ამოიღოთ მათი ტროლების, ბოტების, მათი ღიად პარლამენტის წევრების განცხადებები ამ ადამიანთან დაკავშირებით. პრობლემა კი არ არის. პრობლემა იცით რაშია? იმ ხალხს ესმით, რა მოცემულობა არის საქართველოში. ეს ხალხი ყოველთვის იყო ამ ქვეყნის მეგობარი. მათ საქართველო უყვართ. აბა კობახიძე და პაპუაშვილის შეიძლება იმას აღარ უყვარდეს, ხო? მის გარემოცვას. ამიტომ მათთვის საქართველო არის მნიშვნელოვანი. და ვერც პაპუაშვილები, ვერც კობახიძეები, ვერც ივანიშვილები ამ ურთიერთობებს ვერ გააფუჭებენ, რას არ უნდა ეცადონ. მაკა ბოჭორიშვილსა და ანდრეი სიბიჰას სატელეფონო საუბარს წინ უსწრებდა 6 მაისს ვოლოდიმირ ზელენსკისა და ირაკლი კობახიძის რამდენიმე წუთიანი გასაუბრება ერევანში, სადაც ევროპული პოლიტიკური გაერთიანების მერვე სამიტი მიმდინარეობდა. ოცნების ინფორმაციით შეხვედრის ინიციატორი ამ შემთხვევაშიც უკრაინული მხარე იყო. ზელენსკიმ კობახიძესთან პირისპირ კომუნიკაციას სწორი უწოდა, თუმცა იქვე თქვა, რომ ორ ქვეყანას შორის არსებობს გადაუჭრელი საკითხები და მნიშვნელოვანია, რომ დიალოგი ყველა დონეზე იყოს.